დღეს ჩვენ ვსაუბრობთ ჩვენს მომავალზე, ევროპულ გზაზე, გზა, რომელიც არის არა მხოლოდ გეოგრაფიული, არამედ ისტორიული წარსულიც, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ევროპა დღეს ჩვენ გვაძლევს მეტი თავისუფლების, მშვიდობის და განათლების სივრცეს, რაც ნებისმიერი ქართველისთვის ვფიქრობ მეტად მნიშვნელოვანია, რადგან ეს ამ ყველაფერს სამწუხაროდ დღეს გვართმევენ, რაც ძალიან მწყვეტს გულს სიმართლე რომ ვთქვა. საქართველო ყოველთვის იყო ევროპული ცივილიზაციის ნაწილი, ჩვენი ისტორიის ნაწილი და ამის დაფასება აუცილებელია. ჩემთვის, როგორც სტუდენტისთვის, ევროპა მაძლევს უდიდეს შანსს, რომ მივიღო ძალიან კარგი განათლება, რომ ჩემს ქვეყანაში შევქმნა ახალი ინოვაციები და განმავითარო ჩემი ქვეყანა და გავხადო საქართველო ევროპული ქვეყანა, რისთვისაც ჩვენ თითოეული ახალგაზრდა ვიბრძვით. ეს გზა, რა თქმა უნდა, მარტივი არ არის, მაგრამ ჩვენ სანამ ქართველები არ დავკარგავთ იმედს და ერთიანობას, რომელსაც ახლა ყველა ვხედავთ, მანამდე გავაგრძელებთ ბრძოლას და ჩვენი ევროპული მომავალი არა მხოლოდ ოცნება, არამედ რეალობა იქნება.